გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობთ. მექსიკაში დიდი ოცეულის სამიტის, ფარგლებში ბარაკ, ობამასა და ვლადიმერ პუტინის ორმხრივი შეხვედრა შედგა. ორი ქვეყნის ლიდერის მოლაპარაკება დახურულ კარს მიღმა 2 საათს გაგრძელდა. მხარეებმა ხელი მოაწერეს ერთობლივ განცხადებას, რომლის თანახმად ორივე ქვეყანა მზადაა შეასრულოს სტრატეგიული თავდასხმითი შეიარაღების შესახებ დადებული შეთანხმება. ასევე ერთობლივად იბრძოლონ ტერორიზმის წინააღმდეგ და განაგრძონ მოლაპარაკებები ევროპაში რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემაზე. ვლადიმერ პუტინი და ბარაკ ობამა სირიაში ძალადობის დაუყოვნებლივ შეწყვეტას ემხრობიან. მხარეები ასევე თანხმდებიან, რომ სირიელ ხალხს უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა დამოუკიდებლად და დემოკრატიული გზით აირჩიოს თავისი მომავალი. ჩვენ საერთაშორისო პრობლემებზე ვისაუბრეთ, მათ შორის სირიაზე. თემატური შეხების ბევრი საერთო წერტილი ვიპოვეთ. სირიის საკითხის განხილვისას შევთანხმდით, რომ ძალადობა უნდა შეწყდეს. სამოქალაქო ომის თავიდან ასაცილებლად და ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ნანახი საზარელი მკვლელობების შესაჩერებლად პოლიტიკური პროცესის დაწყება აუცილებელია. ჩვენ პირობა დავდეთ, რომ საერთაშორისო ძალებთან ერთად, მათ შორის გაეროსთან, კოფიანანსა და ყველა დაინტერესებულ მხარესთან თანამშრომლობით ამ პრობლემის გადაჭრის გზას ვიპოვით. დიდმა ბრიტანეთმა საბრძოლო ვერტმფრენებით დატვირთული რუსული ხომალდი ალაიდი აიძულა უკან გაბრუნებულიყო. ბრიტანულმა სადაზღვეო კომპანიამ სტანდარტ კლაბმა რუსულ ხომალს დაზღვევის ხელშეკრულება გაუუქმა მას შემდეგ, რაც მიიღო შეტყობინება, რომ ბორძე სირიისთვის განკუთვნილი მი-25 ტიპის საბრძოლო ვერტმფრენები იყო. ხომალდი დაზღვევის არქონის გამო შოტლანდიის სანაპიროებთან გააჩერეს, რუსული სატვირთო გემი იძულებულია უკან დაბრუნდეს. მეამბოხე ქურთების თავდასხმას თურქეთის შეიარაღებული ძალების 8 ჯარისკაცი ემსხვერპლად დაჭრილია 15 სამხედრო მოსამსახურე. ირანისა და ერაყის საზღვართან ახლოს ქურთისტანის მუშათა პარტიის ძალებმა თურქ ჯარისკაცებს ჩასაფრება მოუწყეს. საპასუხოს როლის შედეგად 10 ქურთი მეამბოხე მოკლეს. ქურთი მებრძოლების ჯგუფი თურქეთის ტერიტორიაზე ერაყიდან გადავიდა. მუსლიმანი ძმების მხარდამჭერები მოჰამედ მორსისთვის სრული საკონსტიტუციო ძალაუფლების გადაცემას ითხოვენ და სამხედრო საბჭოს სახელმწიფო გადატრიალებაში ადანაშაულებენ. ეგვიპტის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები ხვალგახდება ცნობილი, თუმცა მორსიმ თავი გამარჯვებულად უკვე გამოაცხადა. პრეზიდენტის ინაუგურაციამდე ეგვიპტეს სამხედრო გენერალიტეტი მართავს. ქვეყანაში დროებითი კონსტიტუცია გამოცხადა, რომლის მიხედვითაც სამხედრო საბჭოს კანონის აღსრულების სრული უფლება აქვს. დროებითი კონსტიტუცია საპარლამენტო არჩევნებამდე არ შეიცვლება. ეგარ გავიგე, ვინ ირჩევს პარლამენტს, ხალხი თუ საველე მეთაურები? ახლა ჯარისკაცები ყველაფერს აკონტროლებენ, ძალაუფლების დათმობას და ყაზარმებში დაბრუნებას არაპირებენ. სამხედროები მუჰამედ მორსის საპრეზიდენტო ძალაუფლებას ართმევენ და ბევრ დაბრკოლებას უქმნიან. პაკისტანში პოპულარული მომღერალი ქალი მოკლეს. 24 წლის ჰაზალა ჯავედი მამასთან ერთად ავტომობილში ჩაცხრილეს მომღერალს მოტოციკლიდან 6 ტყვია ესროვეს. 2009 წელს ჰაზალა ჯავედის თალიბებმა სიმღერის შეწყვეტა მოსთხოვეს წინააღმდეგ. შემთხვევაში მოკვლით დაემუქრნენ მომღერალი. იზოლებული გახდა თალიბების კონტროლქვეშ მყოფი პეშავარის პროვინცია დაეტოვებინა, თუმცა საესტრადო კარიერა არ შეწყვიტა. თალიბებთან ერთად მკვლელობაში ეჭვმიტანილი ჯავედის ყოფილი მეუღლეც. დასავლეთ იაპონიას ტაიფუნი გუჩოლი უახლოვდება. 40,000-მდე ადამიანი მოსალოდნელი ევაკუაციის შესახებ უკვე გააფრთხილებულია. ქარის სიჩქარე წამში 50 მეტრს აღწევს. ციკლონმა უკვე გადაუარა სამხრეთით კუნძულ ოკინავას, სადაც ძლიერი ქარი და წვიმა არის. უამინდობის გამო აეროპორტებში 300-ზე მეტი რეისი გადაიდო, დროებით შეწყვეტილია საზღვაო მიმოსვლას. მეტეოროლოგების პროგნოზით ტაიფუნი საღამოს კუნძულ კიუსიუს დაატყდება თავს, რის შემდეგაც გუჩოლი იაპონიის მთავარ კუნძულ ჰონსიუს ცენტრალურ ნაწილს გადაუვლის. მოსალოდნელია მეწყერი და წყალდიდობა.